თაფლი როგორც სამკურნალო პროდუქტი ჯერ კიდევ უძველესი დროიდან ცნობილი იყო. იგი 60-მდე სასარგებლო მიკროელემენტსა და არაორგანულ მარილებს შეიცავს. აძლიერებს ადამიანის იმუნურ სისტემას. ამისთვის საკმარისია მხოლოდ 1-2 კოვზი თაფლის მიღება დღის განმავლობაში. ექიმები მის მიღებას ჭამამდე საათნახევრით ადრიან, ჭამიდან 3 საათის შემდეგ გვირჩევენ. ამ შემთხვევაში ორგანიზმის მიერ ის უკეთესად შეიძოვება. პროფილაქტიკის მიზნით თაფლს გამოიყენებენ გულ-სისხლძარღვთა დაავადებების, საჭმლის მომნელებელი სისტემის, თირკმლების, ღვიძლისა და ნაღვლის ბუშტის, ასევე გაციების დროს, ყელის ტკივილის, სურდოსა და ხველისას. იგი არბილებს კანს, აუმჯობესებს კანის შეფერილობას, ხსნის სიმშრალესა და აქერცვლას. თაფლის შემადგენლობა ხელს უწყობს ადამიანის ორგანიზმში ნივთიერებათა ცვლას და კალორიების სწრაფ და ინტენსიურ წვას, რის შედეგადაც ხდება წონაში კლება. გარდა ამისა, იგი ამშვიდებს და ადუნებს ადამიანის ნერვულ სისტემას, ხსნის სტრესს. საუკეთესო საშუალებაა 7 ძილის უზრუნველსაყოფად. თაფლი იცავს ადამიანის ორგანიზმს ნაადრევი დაბერებისგან. იგი არ არის მალფუჭებადი პროდუქტი. მისი შენახვა ადამიანს თავისუფლად შეუძლია, რაც მთავარია ამ პერიოდის განმავლობაში ის არ კარგავს თავის დადებით თვისებებს.